დრო საკუთარი თავისთვის და საყრდენის პოვნა. გეპატიჟებით 10 დღიან სუნთქვით მოგზაურობაში, რომლის მთავარი მიზანია დაგეხმაროთ გამოყოთ დრო საკუთარი თავისთვის და ყოველდღიური დისციპლინით იპოვოთ საყრდენი საკუთარ სუნთქვაში. გაცნობიერებული სუნთქვითი პრაქტიკა, მისი შესრულება შესაძლებელია ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ ადგილას. თქვენ არ გჭირდებათ განსაკუთრებული პირობები. შეგიძლიათ მიმართოთ მას მაშინ, როცა სამსახურში ხართ, მოგზაურობთ, სეირნობთ, შხამს იღებთ ან საკვებს ამზადებთ. ეს არის ყველაზე მარტივი გზა ყოველდღიური ქაოსისგან თავის დასაღწევად, სტაბილურობის დასაბრუნებლად და სტრესის შესამცირებლად. ასევე ეს არის ვარჯიში სხეულთან და სუნთქვასთან კავშირის გასამყარებლად. ჩვენი მიზანია, რომ ამ პრაქტიკით დაძაბულ მომენტში თავი იგრძნოთ მყარად, იყოთ ფხიზლად და მშვიდად იმდენად, რამდენადაც შესაძლებელია. გავარჯიშების შედეგად სუნთქვა ხდება თქვენი სტაბილური საყრდენი, რომელიც სულ თქვენთანაა და გეხმარებათ შეამჩნიოთ ის, რაც აქ და ახლა ხდება, განსჯის და კრიტიკის გარეშე. მომდევნო 10 დღის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს პრაქტიკები და ყოველ დღე რამდენიმე წუთი დაუთმოთ სუნთქვის დაკვირვებას. პრაქტიკაში გატარებული ყოველი წუთი და ყოველი დაკვირვება არის თქვენი ნაბიჯი მეტი სიცხადისა და სიმშვიდისკენ. სწორედ ეს რეგულარული დისციპლინა დაგეხმარებათ, რომ იპოვოთ მყარი საყრდენი და გაავარჯიშოთ თქვენი უნარები იყოთ აქ და ახლა, მოცემულ მომენტში.